დილამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას. პირადი ექიმი მარი მალაზონია, სრულდო თარგმანი. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე. და საუბრობთ ადამიანზე მიუხედავად მისი ასაკისა, სქესისა, ეთნიკური კუთვნილებისა, მიუხედავად მისი სოციალურ-ეკონომიკური სტატუსისა და მიუხედავად მისი ჯანმრთელობის. აი ამ ფრაზით ვიწყებ მე ყოველ დღე გადაცემას, ამ ფრაზით ყოველდღე თქვენს ოჯახებში მოვდივართ სტუმრად და ამ ფრაზით ყველაზე სრულყოფილად გამოვხატავთ ჩვენი გადაცემის კონცეფციას. დიახ, ადამიანი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება და თუ ჩვენ საუბრობთ ჯანმრთელობაზე, ყოველთვის ვითვალისწინებთ, რომ ჯანმრთელობა არის ერთ-ერთი და არა ერთადერთი ინსტრუმენტი ადამიანის სიცოცხლის შესანარჩუნებლად და სიცოცხლის გასახანგრძლივებლად. ამავე დროს ჩვენ საუბრობთ ჯანმრთელობაზე, იმიტომ რომ ჯანმრთელობა გახლავთ სრული ფიზიკური, მენტალური, სოციალური კეთილდღეობა და ადამიანის ცხოვრების ხარისხი ბევრად არის დამოკიდებული ჩვენი ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. როდესაც ჩვენ ცდილობთ ვუპასუხოთ თქვენს კითხვებს, ყოველთვის ვითვალისწინებთ პრობლემებს და პრობლემების მიმართ არა მარტო პროფესიონალების, არამედ თქვენ დამოკიდებულებას. ეს არის არსებითი და ეს დამოკიდებულება, აი ეს ფაქტი დაედო საფუძვლად დღევანდელ ჩვენს გადაცემას, თუ რას გულისხმობ დეტალურად მოგვიანებით ამაზე რა თქმა უნდა გეტყვით, ხოლო რაც შეეხება დღევანდელი ჩვენი საუბარი რომ ბავშვებს მიუცადაგეთ, ამაში გასაკვირი არაფერია, ჩვენ ძალიან ხშირად საუბრობთ ხოლმე ბავშვებზე, მაგრამ ჩვენ საუბრობთ დღეს ბავშვებზე თირკმლის ჯანმრთელობის ჭრილში და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ადამიანები, რომლებიც მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე მუშაობენ ამ საკითხებზე. კერძოდ, საქართველოს პედიატრ-ნეფროლოგთა ასოციაციის თანათავმჯდომარეები და დამფუძნებლები, ნეფროლოგი პროფესორი ბატონი გურამ ჩიტაია, ნეფროლოგი პროფესორი ბატონი დავით კვირკველია. დილამშვიდობისა ბატონებო, მოგესალმებით ჩვენ სტუდიაში დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ შემიძლია ვთქვა გულწრფელად ჩვენ ვაგრძელებთ საუბრების ტრადიციას. წლების მანძილზე ჩვენ ხვდებით ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით იმისათვის, რომ მშობლებს, ოჯახებს დაგროვილი კითხვების პასუხები განვუმარტოთ და დღევანდელი გადაცემაც არ არის გამონაკლისი. მე ახლა შემიძლია უკვე ვთქვა, რომ დღევანდელი გადაცემა ნამდვილად მშობელთა ინტერესით არის განპირობებული და რასაკვირველია ჩვენ სახელებს და გვარებს არ ვასახელებთ, მაგრამ კონკრეტულად მე მინდა ვუთხრა მშობლებს და განსაკუთრებით იმ მშობელს, რომელმაც პირველმა დაიწყო ამ თემაზე საუბარი და გამოხატა სურვილი, რომ გადაცემა აგებულიყო ამ თემაზე, ვუთხრა, რომ დღეს ვეცდებით მაქსიმალურად გავითვალისწინოთ თქვენი კითხვები, მე ვეცდები ეს კითხვები დავსვა და შესაბამისად ჩვენი სტუმრებისგან მივიღოთ ეს პასუხები. დავსვამ პირველ კითხვას, რომელიც ზოგადი იქნება. რამდენად ხშირია თირკმლის დაზიანება ბავშვებში? ჩვენი პოპულაცია რომ განვიხილოთ და რა ტიპის დაზიანებებია ყველაზე ხშირი? ყველაზე ხშირი ახლავთ საშარდე-გზების ინფექცია ბავშვთა ასაკში. საერთოდ თვლიან, რომ საშარდე-გზების ინფექცია სიხშირით რესპირაციული, ანუ სასუნთქის სისტემის დაავადებების შემდეგ მეორე ადგილზეა. უკანასკნელ ხანს დიაგნოსტიკური საშუალებების გაუმჯობესებამ საშუალება მოგვცა მოსატყობნის პერიოდში დავადგინოთ სხვადასხვა ანომალია განსაკუთრებით საშარდე სისტემის, რომელიც ნაყოფს აქვს და ეს ანომალია ხშირად ითხოვს შემდგომ დაკვირვებას. შემდგომ შეიძლება გართულდეს საშარდე-გზების ინფექციით და ეს გარკვეული კატეგორიაა. საშარდე-გზების ინფექციის სიხშირე გახლავთ დაახლოებით 6%. ეს საკმაოდ სოლიდური რიცხვია, დიდი რიცხვია სიხშირის მიხედვით. ანომალია საშარდე სისტემის, რომელიც მოსატყობნის პერიოდში დიაგნოსტირება და შემდეგაც ვლინდება დაახლოებით 1-2%-ია სიხშირით, ესეც საკმაოდ დიდი რიცხვია, რაც შეეხება სხვა დაავადებებს. ზუსტი საქართველოში სტატისტიკა არ არის, მაგრამ გეტყვით ზოგადად. ნეფროზული სინდრომი. ეს გახლავთ თირკმლის დაავადება და საკმაოდ მრავალფეროვანი გამოვლინებებით სხვადასხვა დაავადების დროს, მისი სიხშირე ყოველ წელს ახალი შემთხვევების გახლავთ 2-3-100,000 ბავშვზე. ეს ბევრია ბატონო გურამ. ეს საკმაოდ ბევრია, თუმცა განმარტება იშვიათი დაავადების შემთხვევაში, როცა ლაპარაკია იშვიათ დაავადებებზე, ესეთია 2000 ბავშვიდან თუ ერთს აქვს, ეს იშვიათი დაავადება, მაინც ეს არ არის ძალიან ხშირი. მაგრამ აქ 2-3 ახალი შემთხვევა
ემატება ძველი შემთხვევებიც და ეს არის 14-17 ბავშვი 100,000-ზე. საბოლოო ჯამში გროვდება საკმაოდ დიდი ჯგუფი ამ ბავშვების. რაც შეეხება მწვავე გლომერულო ნეფრიტს, ის დამოკიდებულია სტრეპტოკოკულ ინფექციაზე. ხშირია სტრეპტოკოკული ინფექცია, მწვავე გლომერულო ნეფრიტი ხშირია. წლების წინ ჩვენს კლინიკაში ყავდა 300-დან 500 ბავშვამდე, ეხლა შეიძლება იყოს 6-20 ბავშვი, იმიტომ რომ სტრეპტოკოკული ინფექციის რისკი შემცირდა ანტიბიოტიკების დროულმა ხანგრძლივმა გამოყენებამ შეამცირა ეს ინფექცია და ამიტომ გარდა ამისა არის დაავადებები თირკმლის, რომელიც ვითარდება სხვა შემერთი ქსოვილი დაავადებების ფონზე. ამიტომ მე ვფიქრობ, ჩვენი საუბრისას ამ დეტალებზე ვისაუბროთ, შეკითხვები იქნება. რასაკვირველია იქნება შეკითხვები და ბატონ დავით, მოდით გავაგრძელოთ ის აზრი, რაც ბატონმა გურამმა შემოგთავაზა ზოგადი მიმოხილვის სახით. როდესაც ჩვენ საუბრობთ ნეფროზულ სინდრომზე, სწორედ ეს იყო შეკითხვა მშობლის. ჩვენ უნდა ვთქვათ თუ არა ის, რომ ეს არის დამოუკიდებელი პრობლემა, ანუ ცალკე დაავადება, თუ ნეფროზული სინდრომი არის რომელიმე დაავადების შემადგენელი ნაწილი, ან მისი გამოვლინება. და ბოლოს და ბოლოს რა არის ეს ნეფროზული სინდრომი? ნეფრიტი გასაგებია მაყურებლისათვის, იტი დაბოლოება, როდესაც არის ბოლოში, ყველგან მინიშნება არის იმაზე, რომ ანთება მიდის. მაგრამ ეს ნეფროზული სინდრომი რას გულისხმობს? მარტივად რო გკითხეთ, ყველამ რომ გავიგოთ. ნეფროზული სინდრომი გულისხმობს კლინიკური და პარაკლინიკური ნიშნების ერთობლიობას. თავისთავად სინდრომი ნიშნავს იმას, რომ ეს არ არის დაავადება. ნეფროზული სინდრომი გულისხმობს კლინიკურად მასიურ შეშუპებას, რომელიც საფუძველი არის ხოლმე მაღალი ცილა შარდში. მასიური შეშუპება უკაცრავად მე თან ჩაგეთებით. მასიური შეშუპება ნიშნავს იმას, რომ სახე, კიდურები ზოგჯერ ღრუებში დგება სითხე და ამას ჩვენ ანასარკას ვეძახით. ეს ყველაფერი გაპირობებულია ცილის დანაკარგით. ცილა იკარგება, სისხლში ცილა გაღარიბება ხდება ცილის და სითხე, რომელსაც ცილა ვერ იკავებს, გადადის ქსოვილებში. ანუ ეს არის სიტუაცია, ხო, ამასთან ახლავს ბიოქიმიური მაჩვენებები, საერთო ცილის და ალბუმინის დაქვეითება, ქოლესტერინის მომატება, მაგრამ თავიდანავე არის ცილის დანაკარგი. ვინაიდან ცილის დანაკარგი შესაძლებელია განვითარდეს სხვადასხვა მეტნაკლებად მძიმე თუ ნაკლებად მძიმე დაავადებების დროს, ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ვლაპარაკობთ, რომ სინდრომი გახლავთ არა დაავადება, არამედ დაავადების გამოვლენა. დღეისათვის ცნობილია 40 და მეტი დაავადება, რომელსაც შეიძლება ახდეს ნეფროზული სინდრომი. საინტერესო გახლავთ და აქედან გამომდინარე გამოსავალის დამოკიდებული იმაზე, თუ რა დაავადების ფონზე ვითარდება ცილის დაკარგვა. თირკმელი ამ შემთხვევაში მძიმედ არის დაზიანებული და უკმარისობას მოგცემ, თუ თირკმელი ნაკლებად მძიმედ არის დაზიანებული. საბედნიეროდ, თუ რადგან დღეს ჩვენ ბავშვებზე გვაქვს ლაპარაკი, ბავშვთა ასაკის 90% უკავია ეგრეთ წოდებულ კეთილთვისებიან ბავშვთა კარგ ნეფროზულ სინდრომს. მას ლიპოიდურ ნეფროზს ეძახდნენ. ნეფროზული სინდრომი განვითარებული თირკმელში მიმდინარე მინიმალური ცვლილებების ფონზე. თვითონ მინიმალური ცვლილებებიც ამას გვეუბნება. იქ ანთება არ არის. აღმოჩნდა, რომ გორგალი, რომელიც ატარებს დიდი რაოდენობის ცილას, კარგავს მუხტს, უარყოფით მუხტს. ალბუმინის უარყოფითად არის დამოხტული, გორგალის თურმე უარყოფითად, მაგრამ თუ გორგალი ხდება დადებითი, ცილის გატარება ძალიან მაღალი. საქმე იმაშია, რომ ესეთი ნეფროზული სინდრომები მიუხედავად მათი ხანგრძლივი მიმდინარეობისა, მორეციდივე მიმდინარეობისა და ზოგჯერ თითქმის ყოველთვის საკმაოდ სერიოზული მკურნალობის და მიუხედავად საბოლოო ჯამში კარგად თავდება. ეს არის კიდევ ერთხელ მეორე ნეფროზული სინდრომის 90% ბავშვთა ასაკში. რჩება 10%, რომელიც უფრო სერიოზულია და ის მოიცავს თირკმლის როგორც თანდაყოლილ, მემკვიდრულ, ისე შეძენილ დაავადებებს. ძალიან საყურადღებოა ის ფრაზა, რაც თქვენ გამოიყენეთ რამდენჯერმე ბატონო დავით. თქვენ ბრძანეთ, რომ სინდრომი იმას ნიშნავს, რომ ჩვენ პრობლემის სათავე დაავადებაში ვეძებოთ და განსაკუთრებით, როდესაც გრძელვადიან პერსპექტივაში წარმოვიდგენთ, როდესაც ჩვენ უნდა ავირჩიოთ სტრატეგია, როგორ უნდა გავუმკლავდეთ ამ პრობლემას, ვითვალისწინებთ მიზეზს, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი. მაგრამ თუ შევხედავთ აი ამ საკითხს თანმიმდევრულად, ბატონ გურამ, ოჯახში ხდება, ბავშვია და ბავშვი ნიშნავს, რომ ეს დაბადებიდან 18 წლის ჩათვლით ყველა პირი არის ბავშვი, ამ კატეგორიაშია. როდესაც ვლაპარაკობთ ნეფროზული სინდრომის განვითარებაზე, მშობელმა ამის შესახებ არ იცის, ოჯახის წევრებმა არ იციან.
ეს პროცესი უცებ მოკლე დროში, რამდენიმე წუთში ან რამდენიმე საათში ვითარდება, თუ ეს დროშია გახანგრძლივებული, ამას წინამორბედი რაღაც მოვლენები აქვს და რაღაც ნიშნების მიმართ უნდა იყოს ყურადღებით მშობელი. შეშუპება უფრო ადრე ჩნდება თუ ის ცვლილებები ლაბორატორიული, რომელზედაც ბატონი დავითი საუბრობდა, იმიტომ რომ მე თავისუფლებას მივცემ და ვიტყვი, რომ პარალელურად იმისა, რომ სისხლში ცილა იკლებს, სამაგიეროდ იმატებს ცილა შარდში. და ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა ამ დროს. აი, ამისი აღმოჩენა სახლის პირობებში აზრადაც არ მოუვა ხომ მშობელს, მაგრამ არის რაღაცები ის მიმართაც, რაღაცა ნიშნების მიმართ, რაღაცა მოვლენების მიმართ მართებს ყურადღება. ანუ როგორ ვითარდება ეს ყველაფერი? აი ეს ნიშნები, რაც ბატონმა დავითმა ჩამოთვალა, შეიძლება ჩამოვაყალიბოთ 4 ძირითად პუნქტად. აუცილებელი ნიშანი გახლავთ შარდში დიდი რაოდენობით ცილის არსებობა, სისხლში ალბუმინის შემცირება, შემდეგ შეშუპება და ხოლესტერინის ან ლიპიდების მომატება. პირველი 2 ნიშანი გახლავთ აუცილებელი დიაგნოსტიკისათვის. მეორე 2 შეიძლება იყოს მეტნაკლებად გამოხატული. ყველაზე მთავარი ნიშანი თითქოს მშობლისთვის შეშუპება და ეს ყოველთვის არ არის, მაგრამ ბევრი მშობელი, რომელიც ძალიან ყურადღებიანი აქცევს, ცითრა ნიშნებს, რომ აი ბავშვი უკეთ გამოიყურება. ის თითქოს მოსუქდა. დიახ. და როცა უყვართ მშობლებს. ხო, ეს უყვართ, მოსუქდა და მე თან დაგვირება ჩვენებს, რომ თურმე შეშუპდა. აქვე მინდა ერთი რამ თქვა კიდე აუცილებლად, იმიტომ რომ შარდში ჩვენ ყველას გვაქვს ცილა, მაგრამ გარკვეული რაოდენობით. მოზრდილი ადამიანისათვის ის არ უნდა აღემატებოდეს 150 მგ დღეღამეში, ანუ ცილის არსებობა დასაშვებია. მაგრამ აქ ლაპარაკია ცილის დიდ რაოდენობაზე და ეს განსაზღვრულია. ის უნდა აღემატებოდეს 50 მგ/კგ-ზე. აი მაშინ არის ნეფროზული სინდრომი. მაინც მშობლებისათვის მთავარი ნიშანი გახლავთ შეშუპება, რომლის დროს ჩემი თხოვნა იქნება გაითვალისწინონ და ყოველთვის მიმართონ ექიმს. შემდეგ უკვე ექიმი აკეთებს კვლევას და ამ კვლევის დროს გამოვლინდება ასეთი ნიშნები. ცილა შარდში, სისხლში იკლებს საერთო ცილა და განსაკუთრებით ალბუმინი, მატულობს ხოლესტერინი. ეს ნიშნები საკმარისია, რომ დაისვას ნეფროზული სინდრომის დიაგნოზი, მაგრამ ეს არის სინდრომი, რომლის ქვეშ ძალიან ბევრი დაავადება იმალება, ინიღბება და ექიმის ხელოვნება გახლავთ ის, რომ დროზე დასვას გამოავლინოს დაავადება და ნეფროზული სინდრომის ქვეშ არსებული ზოგჯერ საკმაოდ სერიოზული დაავადებაც დროზე გამოვლენილი იქნას, რომ მკურნალობა იყოს შერჩეული ოპტიმალურად. მაყურებლებს აქვთ უკვე კითხვა და მე მშობლების რამდენიმე კითხვას გაგიზიარებთ. მე სიმართლე გითხრათ ველოდებოდი ამ კითხვებს, რა კი შეშუპებაზე დავიწყეთ საუბარი. ძალიან ბევრ მშობელს აღელვებს დილით ბავშვი რომ იღვიძებს შეშუპებული ქუთუთოებით. ეს არის თუ არა მინიშნება და უნდა ვიეჭვოთ თუ არა ასეთ შემთხვევაში, რომ დიახ, ბავშვს შესაძლოა ჰქონდეს პრობლემები თირკმელთან დაკავშირებული და თქვენ იცით, რომ ეს გავრცელებულია ცოტა სახე თუ აქვს შეშუპებული ადამიანს, ხელები, ფეხები, სხეულის რა ნაწილშიც არ უნდა შენიშნონ შეშუპება. ძალიან ხშირად მეზობელი ოჯახის წევრი აუცილებლად იტყვის, რომ ვაიმე თირკმელში ხომ წესრიგია და ამ შემთხვევაში მშობელთა ინტერესი სრულიად გამართლებულია, იმიტომ რომ ჩვენ მართლა ამ თემაზე ვსაუბრობთ. გავიმეორებ, ანუ ქუთუთოების შეშუპებით, ოდნავ შეშუპებული თვალის ორბიტის მიდამოთი რომ იღვიძებს ბავშვი, არის თუ არა ეს საეჭვო მდგომარეობა და უნდა ვივარაუდოთ ამის მიღმა თუ არა ნეფროზული სინდრომი. ჩვეულებრივ დილის შეშუპება ხშირად ხდება და ის ყოველთვის ბუნებრივია საბედნიეროდ არ არის დაკავშირებული თირკმლის დაავადებასთან. შეიძლება ეს იყოს კონსტიტუციური, რომ ოჯახის წევრებს ჰქონდეთ ეს ერთვალები. შესაძლებელია იყოს ადგილობრივი, ანუ კონიუნქტივიტი, ან
თქვათ რაღაც ალერგიული დაავადება, შეიძლება იყოს თირკმლის დაავადება, შეიძლება არ. ამიტომ პირველი რაც კეთება აუცილებლად შარდის ანალიზი. თუ შარდის ანალიზში ცილა არ არის, ესე იგი ცილა არ იკარგება, ესე იგი შეშვება არ უნდა იყოს დაკავშირებული ამასთან. აი შემიძლია უთხრა ანუ ეს თუ ყოველდღე ასე იღვიძებს ბავშვი. ესე იღვიძებს და ხარშელებს მთელი ცხოვრება კონდეს ნეფროზული სინდრომი. ნეფროზული სინდრომისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მაღალი პროტეინური ეცით, აი რაც ბატონო გურამ თქვა, ეს არის 40 მგ მეტ-კვადრატზე საათში და 50 მგ წარმოიდგინეთ კილოგრამ წონაზე, ესე იგი 20 კილოიანი ბავშვი უნდა კონდეს უკვე 1000 მგ შარდში ცილა. ეს ძალიან ისედაც იცით მშობლები ხშირად გვეუბნებიან, აი ქაფიანია შარდი, ეს დამახასიათებელია ცილისთვის და ნუ თავარი ეს ძალიან მარტივია შარდის ანალიზის და ამით უნდა დარწმუნდეთ. კითხვა ძალიან ბევრი კითხვაა და ამიტომ მე ვცდილობ რომ მაქსიმალურად კოორდინაცია გავუწიო. ეხლა ასევე Facebook-ზე შემოვიდა კითხვა, მაყურებელი გვეკითხება ბავშვი 3 წლის ასაკში მხოლოდ დილით და საღამოს შარტავს. ანუ დღის განმავლობაში მხოლოდ 2 ეპიზოდი აქვს. რამდენად ფიზიოლოგიურად შეიძლება ეს და ნორმალურად ჩაითვალოს და არის თუ არა ეს საყურადღებო მდგომარეობა, როგორ უნდა მოიქცეს მშობელი ასეთ შემთხვევაში? ეს საყურადღებოა, იმიტომ რომ 3 წლის ბავშვი დღეში შარდავს 7 ჯერ, 8 ჯერ და ეს ითვლება ნორმალურ მუშარდის სიხშირედ. თუ შარდავს მხოლოდ 2 ჯერ, აუცილებელია დედამ განსაზღვროს მიღებული სითხე, რომელ საათზე რამდენს იღებს და რომელ საათზე რამდენ შარდავს. თუ ის 2 ჯერ შარდავს, რა მოცულობით შარდავს. ულტრასონოგრაფიით, ანუ ეხოსკენერებით, ვადგენთ ხოლმე ხომ არ არის ნარჩენი შარდი. ესეთ ბავშვებს აქვთ შედარებით დიდი შარდის ბუშტი, მათი შარდის ბუშტის კუმშვითი აქტივობაა დაქვეითებული და ხშირად ესეთ ბავშვებს საშარდე-გზების ინფექცია აქვთ. ზოგჯერ ეს ჩვევაა ბავშვების და ჩვენ ვთხოვთ ხოლმე მშობლებს, რომ შემდგომში შეუდგინოთ ერთად გრაფიკი ბავშვს და განრიგით მოვაშარდიოთ. ზოგჯერ ეს დაკავშირებულია ხოლმე ყაბზობასთან. საკმაოდ გამოხატული ყაბზობა აფერხებს შარდის გამოყოფას და ექიმი ყოველთვის ითვალისწინებს ამას. ესევე ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება იმ რეფლექსებს, რომლითაც ვლინდება შარდის ბუშტის ტონუსი. ეს ყველაფერი არის ექიმთან მისვლის მიზეზი. მას სჭირდება კონსულტაცია. მე მინდა უბრალოდ მაყურებელმა მიაქციოს ყურადღება, ბატონმა გურამმა პასუხიც ასე დაიწყო და დაასრულა კიდეც, რომ ეს საყურადღებოა და ბავშვი სასურველია, რომ მოხვდეს ექიმთან და მასთან გაიაროთ, პროფესიონალთან გაიაროთ კონსულტაცია. მაყურებელი გვერდება პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობისა, გისმენთ? ალო? გისმენთ? დილამშვიდობისა, დიდი მადლობელი ასეთი გადაცემებისათვის. კითხვა მაქვს ასეთი, ბიჭი არის 17 წლის უკვე და ძალიან ხშირად swams წყალს. მე ვერ გეტყვით დიდი რაოდენობით, ცოტად მაგალითად swams და ტუალეტში შედის წამდა უწომ ამ შარდისთვის. რასთან არის ეს დაკავშირებული, რას მივაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ ბავშვი ჩემთან არ ცხოვრობს. მე ბებიავა და ძალიან მინდა რომ აი ცოტა ჩემთვის ეს უცხო არის და უცნაური. კი ბატონო. მადლობა შეკითხვისთვის. თითქოს ლოგიკურია, ბევრ წყალს თუ swams, ტუალეტში შედის ხშირად. მაგრამ აქ ორი საკითხია. აქ შეიძლება თუ არა დიახ, რამდენად ბევრ swams და რასთან შეიძლება ეს იყოს დაკავშირებული? ჩვეულებრივ მოზრდილი ადამიანი 4 ჯერ 5 ჯერ უნდა შედიოდეს ტუალეტში. გააჩნია თუ ის ხშირად swams თუ ბევრ swams. ერთი ეს უნდა გავარკვიოთ. ხშირი სმა არ ნიშნავს ბევრს. ხშირად შესვლა ტუალეტში არ ნიშნავს რომ ის ჭარბ-რაოდენობით შარდს გამოყოფს. შესაძლებელია ის ხშირად შედიოდეს ტუალეტში და ძალიან ცოტა რაოდენობით შარდს გამოყოფს. პირველი ამ შემთხვევაში რასაკვირველია შარდის ანალიზი უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ პოლაკიური, ანუ ხშირი შარდვა ხშირად დაკავშირებულია საშარდე-გზების ინფექციასთან. ზოგჯერ ის დაკავშირებულია შარდის ბუშტის დისფუნქციასთან, ეგრეთ წოდებულთან, როდესაც შარდის ბუშტი იკუმშება უფრო სწრაფად, ვიდრე საჭიროა. აღნიშნულს რასაკვირველ კვლევა ჭირდება და აუცილებელია პირველ რიგში, აი ბატონმა გურამმა უკვე თქვა, დღიური გაკეთდეს. რამდენ swams ავანტყოფი, თუ ბავშვი არა თუ ავანტყოფი და რამდენჯერ შედის და თითოეულ ულუფარამხელა. ანუ უკაცრავად ბატონო დავით, ანუ რა რაოდენობა არის მოშარდული? ანუ შარდის რა რაოდენობა აღძრავს მაშინ მოშარდვის სურვილს. არსებობს ესეთი ფორმულა, ასაკი + 2 გამრავლებული 30-ზე. თქვათ 7 წლის ბავშვის
ეფექტური მოცულობა შარის ბუშტის უნდა იყოს 7+2 9-9-20. აი 250, 270. თუ ის 50, 70, 100 გრამს მილilitrზე შერბის ტუალეტში რასაკვირველია ჰიპერაქტიობა და მისი დადგენა აუცილებელია თუნდაც უროდინამიური კვლევით ან შარის საერთო ანალიზით. ეს მისაქცევია რასაკვირველი. მე ახლა კვების ზონაში გადავინაცვლებ, ძალიან დავტვირთეთ და ძალიან იმედია არ გადაგღავერელეთ კითხვებით, თუმცა ჩვენ გვაქვს ასევე ვალდებულება მაყურებლის წინაშე, რომ ნებისმიერ თემასთან კავშირში მე ვცდილობ კვებითი რეკომენდაციები მივუსადაგო. რასაკვირველია, როგორი უნდა იყოს წყლის მოხმარების რეჟიმი, როგორი უნდა იყოს მოხმარებული ცილის რაოდენობა, თქვათ ნატრიუმის რაოდენობა, ცხიმის კონკრეტული ულუფა, ამას განსაზღვრავს მკურნალი ექიმი. როდესაც ბავშვს აქვს ნეფროზული სინდრომი, თქვენი კურატორი ექიმი, ნეფროლოგი პრაქტიკულად ყველა მიმართულებით გაძლევთ რეკომენდაციას, მაგრამ ჩემი ამოცანა არის სულ სხვა მექანიზმებზე გავამახვილოთ ყურადღება და სულ სხვა ტიპის რჩევები მოგცეთ. კერძოდ ამ მიმართულებით იმუშავა რამდენიმე უნივერსიტეტმა და მე საგანგებოდ გამოვყოფ, იმიტომ რომ მომეწონა რამდენად კარგად აქვს ეს სისტემად შეკრული, სტენფორდის უნივერსიტეტის რეკომენდაციები ამ მიმართულებით ბავშვთა ჯანმრთელობისათვის, ბავშვთა თირკმლის ჯანმრთელობისათვის, მათთვის, ვისაც ნეფროზული სინდრომი აქვს. აღმოჩნდა კვლევებით, რომ ყველაზე მეტად მშობელს უჭირს იქ, სადაც არის წყლის შეზღუდვა დაწესებული. იქ, სადაც ნეფროლოგმა უკვე გვირჩია, რომ წყალს ვზღუდავთ. სხვათა შორის ეს რეკომენდაციები ყველა იმ უფროსაც ადგება, ვისაც რაღაც მიზეზის გამო, თუნდაც თირკმლის უკმარისობის გამო აქვს დაწესებული, ან გულის უკმარისობის გამო წყლის ბალანსის მკაცრი კონტროლი. გულისხმობს რეკომენდაციების შემდეგს, როგორ უნდა მოვექცეთ ორგანიზმს და როგორ უნდა მოვექცეთ ბავშვს, ადამიანს ზოგადად, ვისაც აქვს ერთი მხრივ წყურვილი და მეორე მხრივ არ აქვს საშუალება დაიკმაყოფილოს ეს წყურვილი იმდენი წყლით, რამდენიც მოუნდება. აღმოჩნდა, რომ აქ პირველ რიგში ის ადამიანი, ვინც აკვირდება ამ პროცესს, უნდა იყოს ფრთხილად. მან უნდა არაუბრალოდ წყალი დათვალოს, არამედ სტენფორდის უნივერსიტეტის სპეციალისტები გვირჩევენ, დათვალოს ყველაფერი ის, რაც ოთახის ტემპერატურის პირობებში წყლად იქცევა. აი ეს ფორმულირება არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ მაგალითად ბავშვების მიერ მოხმარებულ წყალს ან შესაძლო რაოდენობის წყლისა ვითვლით, უნდა გავითვალისწინოთ მაგალითად ნაყინიც, იმიტომ რომ ოთახის ტემპერატურის პირობებში ის იქცევა სითხედ. აღმოჩნდა, რომ ამ ნუსხაში შედის მაგალითად ჟელე. ჩვეულებრივი ჟელე, ჟელატინის გამოყენებით რომ მზადდება, ოთახის პირობებში თუ დავაყოვნებთ, ის იქცევა სითხედ. ამიტომ გადათვლის შემთხვევაში მშობელმა, ოჯახის უფროსმა წევრმა ეს უნდა გაითვალისწინოს. მეორე საკითხი არის ის, თუ როგორი ფორმით მიწოდებული წყალი არ აღძრავს უფრო მეტად წყურვილს. და აღმოჩნდა, რომ მაგალითად ჭიქით მიწოდებული წყალი და გაყინული კუბით მიწოდებული წყალი განსხვავებულად აკმაყოფილებს წყურვილს. ანუ აი ეს ყინულის ნატეხი უფრო მეტად კლავს წყურვილს, ვიდრე ერთი ტოლჩა წყალი. კიდევ ერთი ხრიკი, რომელიც გვირჩიეს სპეციალისტებმა, მე ამაზე ხშირად საუბრობ ხოლმე, ალბათ ჩვენი გადაცემის ერთგულ მაყურებელს ეცნობა, როდესაც თეფშის ჭურჭლის ზომას მივუსადაგებთ ხოლმე ულუფის ზომას და ვეთამაშებით ორგანიზმს. აღმოჩნდა, რომ თავიდანვე უნდა განისაზღვროს ჭიქა, რომელიც გაზომილი იქნება თავისი მოცულობით. ანუ ავწყათ, რამდენი წყალი ჩადის ამ ჭიქაში, რომ მერე დრო არ დაიკარგოს და ყოველთვის ეცოდინება მაგალითად მშობელს, თუ ერთი ჭიქა სრულად დალია, რამდენი მილილიტრი სითხე მიიღო ბავშვმა, წყალი მიიღო ბავშვმა. და მეორე რაც უნდა დავიცვათ არის ის, რომ ფსიქოლოგიურად გამოვიყენოთ ჭიქა როგორც სატყუარა. აღმოჩნდა, რომ თუ პატარა ჭიქით ცოტ-ცოტა წყალს მივაწვდით, მას უფრო მეტად ექნება ბევრი სმირთმევის განცდა, ვიდრე დიდი ჭიქით ერთხელ მიწოდებული წყალი. ეს არის ფსიქოლოგიურად დადგენილი და სტენფორდის უნივერსიტეტის მკვლევარებმა ეს თავის დოკუმენტში შეიტანეს. კიდევ ერთი გარემოება. აღმოჩნდა, რომ
წყურვილის მოსაკლავად შეიძლება გამოვიყენოთ საღიჭი რეზინი. თუ ბავშვმა უკვე დალია წყალი და მაინც ამბობს, რომ წყურია, სანერწყვი ჯირკვლების სტიმულაციის საშუალებები შეიძლება გამოვიყენოთ. და შეიძლება იყოს მაგალითად პირის ღრუს დასატენიანებლად საღიჭი რეზინის გამოყენება. რა თქმა უნდა, ტკბილი და შაქარი არ არის ხოლმე ჩვენს რეკომენდაციებში, მაგრამ აი ასეთი ტიპის საწუწნები, ანუ მყარი ნუგბარი, რომელიც ხანგრძლივად არის პირში და მის გადამუშავებას ცდილობს ბავშვი დიდხანს. ამ დროს ნერწყვის სტიმულაცია ხდება. და თქვენ ალბათ გინახავთ საავადმყოფოებშიც კი, როდესაც ლიმონის წვენის რამდენიმე წვეთით ხდება ხოლმე პირის ღრუს დამუშავება, ეს სხვა არაფერია თუ არა პირის ღრუს დატენიანება არა მთლიანად ლიმონის წვენით, არამედ ლიმონის წვენის დამსახურებით პროვოცირებული და გაღიზიანებული სანერწყვი ჯირკვლების და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ კონტროლზე არ დაგავიწყდეთ თუ ბავშვს შეზღუდული აქვს მარილის მოხმარება. თქვენს ოჯახში მაგიდაზე დადებული სამარილე ეს ტრადიცია უნდა გაქრეს. კერძის მომზადების დროს არ ჩაყაროთ მარილი, იმიტომ რომ მაგალითად ძალიან ბევრ ბოსტნეულში სხვადასხვა სახეობის პროდუქტში, თუნდაც მაგალითად თევში არის ნატრიუმი ბუნებრივად და ეს უნდა აუცილებლად გამოიყენოთ. და კიდევ ერთი, ბატონმა გურამმა და ბატონმა დავითმა რამდენჯერმე გაიმეორა ქოლესტეროლი, ქოლესტერინი და ცხიმოვანი ცვლის დარღვევა, ეს არის უმნიშვნელოვანესი, რომელიც ასაკის მიუხედავად უნდა გავითვალისწინოთ და აქ ყველა ის პროდუქტი, რომელზეც ჩვენ საუბრობთ ხოლმე, პროცესირებული პროდუქტები, რომელიც ტრანსცხიმებს შეიცავს დიდი რაოდენობით, პროდუქტები, რომელიც მაგალითად კულინარიული ცხიმით ან არასასარგებლო ცხიმებით არის დატვირთული. და კიდევ ერთი, წყალთან დაკავშირებით მე გამომრჩა და მინდა რომ შევავსო ეს ინფორმაცია. გაზიანი სასმელების მიწოდება ბავშვებისთვის აღმოჩნდა, რომ წყურვილის მოსაკლავად კარგი არჩევანი არ არის. პირიქით, მან შეიძლება გააძლიეროს წყურვილი და ეს ეხება სხვათა შორის მინერალურ წყალსაც, რომელიც ტუტეა თავის ბუნებით, მაშინ შეიძლება იყოს ბევრი ნატრიუმი, მით უფრო დაგაზვის შემთხვევაში ხდება წყურვილის გაძლიერება და არა განელება. მე მგონი ძირითადად ხო მარილის კონტროლთან დაკავშირებით არ დაგავიწყდეთ, რომ ყველა მლაშე პროდუქტი, მათ შორის მლაშე სასუსნავები ბავშვებისთვის არის აუცილებლად გასაკონტროლებელი იმ საერთო ნუსხაში და ამაში შედის ბავშვებისთვის ძალიან საყვარელი ყველიც კი, ხოლო რაც შეეხება ხილს, ბოსტნეულს, მარცვლეულს, ბურღულეულს, ეს ყველაფერი უნდა იყოს შეთანხმებული იმ კვების მოდელთან, რომელიც იყო არჩეული ნეფროლოგის მიერ თქვენთვის ინდივიდუალურად მორგებული ამოცანების შესაბამისად. მე მგონი იზიარებთ სტენფორდის უნივერსიტეტის პროფესორების რეკომენდაციას, ვიზიარებთ ყველანი. ჩვენ ახლა გვაქვს სიუჟეტი, რომელიც გაგვახსენებს რუბრიკას მშობლის დღიური და აქ არაუბრალოდ ბავშვებზე ვყვებით, რომელთაც ესა თუ ის პრობლემა აქვთ, არამედ იმ მშობლების თავგადასავალს გიზიარებთ, რომელთაც სამედიცინო დიაგნოზის ტვირთთან ერთად ხშირად ფსიქოემოციური ტვირთის ტარებაც უწევთ. კრისტის შანავას მორიგი სიუჟეტი ამ ციკლიდან. ჩემმა შვილმა საკუთარი თავი მაპონინა. ჩემი შვილის სამყაროს გარეშე სხვა ადამიანი ვიქნებ. მე მირიანის დედა. ჩემი შვილი ყოველთვის გრძნობს თუ როგორ განწყობაზე. მე ნიკას მამა ვარ. დაინახე რა უნდა შენ შვილს ლევანჩოს ბარბარეს ალექსანდრეს და მიეხმარე ბიზნეს მიღწევაში. მე გაბრიელის მამა ვარ. ყოველთვის იმას მეუნებია, რომ გმირი დედა ხარ. ძალიან რთული გზა გამოვიარეთ და ეს ალბათ ჩემმა შვილმა გადამატანინა. ნინიკომ ძალიან გამაძლიერა. როცა სასწავლებლობაში ჩავარდები, ვამბობ, რომ მე დედა ვარ და არ მაქვს უფლება რომ დავეცე. ყველა შვილი ერთნაირი, მაგრამ ნინი რაღაც განსაკუთრებულია ჩემთვის. ნინიკო არის 7 წლის, ცხოვრობს ციხნახსენიდან ქალაქ წნორში. დაიბადა 6 თვენახევრიანი და დიაგნოზი აქვს ცერებრალური დამბლა. ვერ მეტყველებს, ვერ დადის. დაახლოებით 1 წლის იყო ნინიკო, რომ დაგვიმძიმდა. საავადმყოფოში მითხრეს, რომ შენი შვილო ვერც დაჭრება, ვერც გაივლის, ვერც ილაპარაკებს. ფსიქოლოგიურად ძალიან ძნელია, როცა არ მოელოდები, გონია, რომ ჯანმრთელია და გეტყვიან, რომ შენი შვილს ესეთი დიაგნოზი აქვს. ჩვენთვის იყო, ჩემი და ჩემი მეუღლისთვის შოკი, რასაც ქვია. ალბათ ჩემი მეუღლე რო არ ყოფილიყო ჩემ გვერდით, ვერც გადავიტანდი. იმიტომ რომ იმდენად რთული იყო ჩემთვის ეს პერიოდი, ვერ აგიხსენთ და ვერ გადმოგცემთ, ძალიან ძნელი იყო. მე მეუბნებოდი მნახლებელები, რომ ჩააბარე, როგორ უნდა მოუვარო, მაგრამ ვთქვი, რომ არა, ჩემს შვილს მე უნდა მივხედო.
მინდა რომ იცხოვროს ჩემმა შვილმა როგორც ჩვეულებრივ ადამიანები ცხოვრობთ, მაგრამ დღესდღეობით არ არის მასე. არღებულობენ 5 წლის იყო რომ ბაღში მივიყვანეთ და ძალიან ბევრ წინააღმდეგობას წავაწყდით. გამოვიყვანეთ და მე 6 წლის რომ გახდა მივიყვანეთ დღის ცენტრში. ძალიან კომუნიკაბელურია. ძალიან უყვარს გარეთ გასეირნება და სიარული. ძალიან უყვარს მამა. მამა ხშირად ეთამაშება დედას ხლა ბევრი საქმე აქვს და ვერ იცლის და ხშირად უსურგლებს სურვილებს თუ რამე უნდა და უფრო მამიკოს გოგო არის. ნინიკოს შემდეგ მესამე უნდა და ალექსანდრეს, რომ ძმა ჰყოლოდა. თქვი რომ უნდა გავაჩინო მე, მნიშვნელობა არ აქვს გოგო იქნება, ბიჭი იქნება მეთქი და ბედნიერების სხივი შემოიტანა ანამ ჩვენს ოჯახში. რომ მეტად ძლიერდები, იმედი მაქვს რომ ჩემ ნინიკოს პატრონი ეყოლება. ჩემი შვილებისთვის მინდა ჯანმრთელობა პირველ რიგში. მინდა იქონდეს ნათელი მომავალი. საზოგადოებაში იყოს გასული. და ჩემი დიდი სურვილია რომ ნინიკო ფეხზე გავლილი დავინახო. რაც შეეხება კვებას, აუცილებლად უნდა დავამატოთ რამდენიმე წინადადება, ბატონებო, რამდენად სწორია და გამართლებულია ის უკიდურესი შეზღუდვები, იმიტომ რომ ცილასთან დაკავშირებული შეზღუდვები, ნუტრიციოლოგები თვლიან, რომ აქ მთავარია ოჯახს არ დაავიწყდეს ცილის ხარისხი, ანუ ყველა ამინომჟავა მიიღოს ბავშვმა და განსაკუთრებით გაითვალისწინოს სიმშვიდის პერიოდია თუ მწვავე პერიოდია. თქვენ ყოველდღიურ პრაქტიკაში როგორ უყურებთ ამ საკითხს? სწორია, როდესაც ბავშვი არის უკიდურეს შეზღუდვებზე? უნდა თუ ნეფროზულ სინდრომს ავიღებთ, დაავადების გამწვავების პერიოდში შეშუპებასთან ბრძოლის მიმართულებით ნატრიუმის შეზღუდვა, ანუ მარილის შეზღუდვა 1 გრამამდე დღეში. შემდგომში უკვე არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ბავშვი ბუნებრივია ცილა უნდა იყოს. მიიღებს თქვა ქათმის ხორცს, რომელ ნაჭერს, ცხურის ხორცს, ბატკანს, ძროხას თუ სხვა ცილის ან კვერზე კიდე რომ აი კვერცხი არ უნდა შეჭამოს, ბავშვმა უნდა ჭამოს მისი ასაკისთვის შესაბამისი საკვებით, საკვები ღირებულების თვალსაზრისით. სხვა განსაკუთრებული დიეტა ბავშვებს არ ჭირდებათ რემისიის პერიოდში. რემისია გულისხმობ მდგომარეობა, როდესაც მას არაფერი არ აწუხებს. ზოგი ავტორი გვეუბნება, იქნებ ნეფროზულ სინდრომიან ბავშვებს შეუზღუდოთ მარილი რემისიის დროსაც კი და არა იმიტომ, რომ მარილი გამოიწვევს თირკმლის დაზიანებას ან დაავადებას, არა, როდესაც ის გამწვავდება და ეს გამწვავებები ძალიან ხშირია, ზოგჯერ იშვიათი, იმ გამწვავების დროს უმარილო დიეტას უფრო ადვილად შეეგუება. და არა იმიტომ რომ მარილი არ შეიძლება თირკმლის დაავადების დროს. მარილი წინამდე ჩვენება არტერიული ჰიპერტენზია და შეშუპება. სხვა მხრივ არა. დანარჩენი კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ ნებისმიერი პროდუქტი, რაც ამ ასაკისთვის არის შესაბამისი. როდესაც მშობლები გვეკითხებიან ამ კონკრეტულ პრობლემასთან დაკავშირებით, ყველაზე დრამატულად, რასაც აღიქვამენ, არის ჰორმონების გამოყენება. გვეკითხებიან, შეიძლება თუ არა თავიდან ავიციოთ და არ გამოვიყენოთ ეს ჰორმონოთერაპია. ანუ კორტიკოსტეროიდები ამ ხედავობაში. კორტიკოსტეროიდები გამოყენებული იყო გასული საუკუნის 50-იანი წლებიდან. საერთოდ გადატრიალება მოხდა ნეფროლოგიაში, ნეფროზული სინდრომის მკურნალობაში. სიკვდილობის მაჩვენებელი იყო ძალიან მაღალი. აღემატებოდა 35%-ს. მხოლოდ შეიძლება 2% ისიც ძალიან გართულებული, გვიან მოსული პაციენტი იყოს აი ესეთი რისკის ქვეშ კორტიკოსტეროიდებმა შეცვალეს საერთოდ ყველაფერი. ისინი გამოიყენება ყოველგვარი სპეციალური დიაგნოსტიკის გარეშე იმ ბავშვებში, რომელთაც აქვთ ნეფროზული სინდრომი 2-დან 6 წლის ასაკამდე. ეხლა უკანასკნელ რეკომენდაციაში ექიმებს აქვთ უფლება დანიშნონ 12 წლამდეს სტეროიდები. იმ ბავშვებში რომელთაც არ აქვთ მაღალი წნევა, არ აქვთ სისხლის შარდში, მხოლოდ ნეფროზული სინდრომია. ასეთ შემთხვევებში გამოყენება იძლევა ძალიან ხშირად კარგ შედეგს. რას ნიშნავს კარგი შედეგი? უნდა გაქრეს ცილა. რას ნიშნავს რამდენ ხანში უნდა გაქრეს ის? ხშირად 5-დან 12 დღეში, მაგრამ რეკომენდაცია გახლავთ ესეთი, თუ ის გაქრება 4 დღეში, ეს ნიშნავს, რომ ექიმს კარგი შედეგი აქვს. ეს არის სტეროიდ, ანუ პრედნიზოლონის ადმირგზნობიარე ბავშვი, რომელიც უხშირესად განიკურნება, შეიძლება მას წლები დასჭირდეს,
ბევრი გამწვევება, მაგრამ არ გონვითარდება თირკმლის უკმარისობა და ამიტომ საერთოდ პრედნიზოლონის კურნალობას როცა იწყებენ, ექიმა უკვე იცის რა მიმდინარეობას მიიღებს. ანუ პროგნოზს ხედავს, გრძელვადიან პერსპექტივაში. იმდენად მნიშვნელოვანია. შეიძლება ითქვას, რომ გადატრიალება მოხდა ნეფროლოგიაში და პედიატრიაში, მედიცინაში, სტეროიდების გამოყენების შემდეგ. ალბათ მშობლებს აინტერესებთ ის, რომ არის საკმაოდ დიდი გვერდითი ეფექტები. ეს აღელვებთ მშობლებს. არსებობს გვერდითი ეფექტები არის. თუმცა ამას აუცილებლად ითვალისწინებს ნეფროლოგი, რომელიც ამ გადაწყვეტილებას იღებს. დიახ. თუ ჩვენ ავიღებთ ელემენტარულ ანტიბიოტიკს, თუნდაც პარაცეტამოლს და სტეროიდს და დავდებთ და გადახედავ მშობლებმა. გვერდითი მოქმედება იმ თუნდაც პარაცეტამოლის, თუნდაც ანტიბიოტიკის არასტეროიდული ანთებისაც საშუალებებს დიდ განსხვავებას ვერ ნახავი, შეიძლება პირიქით პრედნიზოლონის ნაკლები ტყიქონდეს. ოღონდ თქვენ სწორედ დანეთ, როგორ მივცევთ, თავი ეს არის. და ერთი კიდე მინდა დავუმ ძალიან ხშირად ამბობენ, ნუ თუ სხვა რამე არ არსებობს. როგორ არა არსებობს სხვა მედიკამენტები, რომელიც გაცილებით მძიმეა ვიდრე პრედნიზოლონი, თუმცა პრედნიზოლონთან ერთად. მეცაც გეტყვით, წარმოიშვა ესეთი 80-იან წლებში, 90-იან წლებში გაჩნდა აზრი, რომ მაგალითად არის ბალახი ესეთი საირეიტო, რომელიც თურმე ახანგლებს რემისიას, ეს არ დადასტურდა, მაგრამ პრედნიზოლონთან ერთად. პრედნიზოლს ვერ შევით, ანა არის ცინკის დამატება. თუთიის თურმე ახანგლებს რემისიას, ოღონდ პრედნიზოლონთან ერთად. გესმით რა შეიძლება? ისე რომ არც ერთ ამ ჩამოტვირთვაგანმა ვერ მოიპოვა ჯერჯერობით. ჩვენ ახლა პასუხობთ ყველა იმ მაყურებელს, რომელსაც ამ მიმართულებით ჰქონდა ინტერესი, მე არ ვიცი დამჩადროა თუ არა, შარდთან დაკავშირებით გვეკითხებიან. ერთ კითხვას დავსვამ და მოკლედ მიპასუხეთ. ბავშვის შარდს, როდესაც უსიამოვნო სუნი აქვს, რაზე მიანიშნებს და ნორმაში რა ფერი უნდა იყოს, აი პირობითად ჯანმრთელი ბავშვის შარდი. ღია, ყვითელი ან მუქი. გააჩნია სითხის რაოდენობას. თუ ცოტა სითხეს იღებს, შარდი კონცენტრიულია და მუქია. თუ ბევრ საზამთროს შეჭამ, ბევრ სითხეს მიიღებს, ის ღია. სუნთან დაკავშირებით, ცუდი არასასიამოვნო სუნი ახასიათებს როგორც ინფექციას, ისე ტუტეშადს. ტუტეშადი ზოგჯერ დაკავშირებულია დიდი რაოდენობით ბოსტნეულის მიღებასთან და სულ ამიტომ ცუდი სუნის მქონე შარდს, არასასიამოვნო სუნს აუცილებელია შარდის ანალიზის ჩატარება, რომ გამოვიწყოთ საშარდე გზების ინფექცია. ძალიან დიდი მადლობა ბატონებო ჩვენთან სტუმრობისთვის. მე უნდა გავამხილო, რომ ძალიან ბევრი კითხვა დასვა მაყურებელმა და ჩვენ ვეცდებით Facebook-ზე რა კითხვებსაც ვერ გავეცით პასუხი, ასევე შევკრიბოთ და ჩვენ სტუმრებს მომავალში დაუსვათ ეს კითხვა. მე კიდევ ერთხელ ისევე როგორც გადაცემის დასაწყისში შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენ მასპინძლობდით საქართველოს პედიატრიული ნეფროლოგიის ასოციაციის თანათავმჯდომარეებს და დამფუძნებლებს, ნეფროლოგ პროფესორ ბატონ გურამ ჩიტაიას და ნეფროლოგ პროფესორ ბატონ დავით კვირკველიას. ჩვენ ერთმანეთს ხვალ დილით შევხვდებით და გავარკვევთ, ასევე თქვენი თხოვნით, იცვლება თუ არა ასაკის შესაბამისად ალერგიული რეაქციები და მათი გამოვლინებები. რითი განსხვავდება ალერგიული რეაქცია მაგალითად ბავშვებში და ხანდაზმულებში და როგორი უნდა იყოს მათი მართვა. ნახვამდის დღეგრძელობას გისურვებთ.